მადლობა, შუა დღეში დობისა. დაბრუნდით სრული შემადგენლობით. როგორ ახალ როგორც იქნა, მაგრამ დაგიბრუნდით, დაგიბრუნდით. მეც მომენა წრეწალი. და წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმრები არა? ჩვენი სტუმრები არიან თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა აწლების მოსწავლეები და უამრავი ნიჭიერი ადამიანი გაიზარდა ამ სასწავლებლის კედლებში. საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი თამუნა მიქაძე ყავს სტუმრად და უნდა ვკითხოთ სამომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ ნოემბერი როგორც ვიცი საკმაოდ დატვირთული არის საშემოდგომო კონცერტებით. ძალიან გვიხარია თქვენთან სტუმრობა, ჩვენი ბავშვები როგორც კი ასეთ პროგრამას მოამზადებენ, ძალიან უხარია ჩვენ დღეში სტუმრობა და გამონაკლისი არც დღევანდელი დღე არ იყო. იცით რა, დაიწყო სასწავლო წელი სექტემბერში და უკვე ვამზადებთ საკონცერტო პროგრამებს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის რომ თქვენ მოგიხსენებათ რომ ახლა ნიჭიერთა აწლეთში ეს არის სპეციალიზებული სამუსიკო სკოლა საგანმანათლებლო შემოქმედებითი ესე ვთქვათ ცენტრი, სადაც ვზდით ბავშვებს, რომლებსაც უკვე არჩეული აქვთ საკუთარ პროფესიად სამუსიკო ხელოვნება. შესაბამისად, ჩვენთან ცოტა ისეთი განსხვავებული და რთული პროგრამით ეუფლებიან ჩვენი მოსწავლეები სამუსიკო განათლებას და უკვე დაიგეგმა ესე ვთქვათ საშემოდგომო კონცერტების სერია, რომელიც არის ძალიან მრავალფეროვანი ჟანროპრივად. Da, სხვადასხვა თბილისის სხვადასხვა საკონცერტო სივრცეებში ტრადიციულად გვაქვს ჩვენი კონცერტების სერია. Ну, აქვე მინდა გითხრათ, რომ თქვენ კარგად მოგიხსენებათ, იმიტომ თქვენ ეთერითაც დავაანონსეთ ჩვენ, რომ ძალიან ხშირად მიმგზავრებით ჩვენ რეგიონებში და აი ხა ზუსტად სექტემბრის დასაწყისში ჩვენი საბავშვო ორკესტრი, რომელიც ასევე ძალიან ხშირი სტუმარია თქვენი გადაცემის, მათ ჩაატარეს 8 კონცერტი გურისა და აჭარის სკოლებში და კულტურის ცენტრებში და ძალიან სასწავლებლებში. დიახ, არა, სასწავლებლებში არა, საჯარო სკოლებში სპეციალურად, სადაც ყველაზე ნაკლებად აქვთ ბავშვებს ხელმისაწვდომა აკადემიურ მუსიკასთან, ცოცხალ საშემსრულებლო, ესე ვთქვათ, ხელოვნებასთან და ძალიან ძალიან კმაყოფილები დავბრუნდით, აი ძალიან დიდი ემოციებით, იმიტომ ეს იყვნენ ბავშვები, რომლებმაც პრაქტიკულად პირველად იხილეს კლასიკური მუსიკის საკრავები, ცოცხლად მოისმინეს მუსიკა, შედგა ინტეგრაცია ჩვენ ბავშვებს შორის და მათ შორის და ძალიან კმაყოფილები და ცოტა ემოციურ ტალღაზე დავბრუნდით ჩვენ რეგიონები და მაგრამ ეს ჩვენი პრიორიტეტია, რომ ყოველთვის ეს პროგრამა, რასაც ჩვენ ვამზადებთ, არა მარტო თბილისის მაყურებელს წარუდგინოთ, არამედ საქართველოს რეგიონებსაც. კი, ნოემბერი საკმაოდ დატვირთული გაქვს, ნოემბრის შუა პერიოდი და დეკემბრის კენაც. აი ამ კონცერტების სერიაზე რომ ვისაუბროთ და რას მოისმენს მსმენელი და იქ მოსული სტუმარი. იცით, პირველ რიგში თქვენი ეთერის საშუალებით აუცილებლად მინდა დავაანონსო 3 ნოემბრის კონცერტი, რომელიც შედგება კონსერვატორიის ცირე დარბაზში და ეს გახლავთ კამერული მუსიკის მე-17 საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც ქალბატონმა მანან ახმეტელმა დააფუძნა ჯერ კიდევ ესე 17 წლის წინ და ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ავტორიტეტული მუსიკოსები სტუმრობენ ხოლმე ამ ფესტივალს და უკვე მეორე წელია ნიჭიერთა აწლედი ესე დამოუკიდებელი კონცერტით არის ჩასმული ამ ფესტივალზე, ასევე სამუსიკო სემინარის ბავშვებთან ერთად და თავისთავად ეს ფაქტიც რომ ორი სამუსიკო სკოლის წარმატებულ ბავშვებს აქვთ დამოუკიდებელი კონცერტი კამერული მუსიკის ფესტივალზე ცხადია, ბუნებრივი არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი სწორედაც კამერული იცით რა, სოლო საშემსრულებლო ხელოვნება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, საგუნდო, საორკესტრო, ყავს ორკესტრი, გუნდები ასე შემდეგ, მაგრამ ასევე განსაკუთრებით დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ჩვენ კამერული მუსიცირების ფორმებს, რომელიც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ხო საშემსრულებლო ხელოვნებაში და იცით რა, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ბავშვები აი ევროპის ძალიან წარმატებულ ფესტივალებზე იღებენ მონაწილეობას, სწორედ ამ კამერული მიმართულებით, როგორც არის მოცარტ ფესტივალი, მოცარტის ფესტივალი, აუგსბურგის ფესტივალი და წელსაც იყვნენ ისინი აგვისტოში ჩასულები აუგსბურგში და შესანიშნავი კონცერტი მიცეს დამოუკიდებელი საფესტივალო კონცერტი და ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ რასაკვირველია ბატონო და ჟვანიას, რომლებიც სწორედ აი ამ ბავშვების ხელმძღვანი კვარტეტის ხელმძღვანელი გახლავთ, შესანიშნავი მუსიკოსი და მაქსიმალურად თავის გამოცდილებას ყოველთვის გადასცემს ჩვენ მოსწავლეებს და რასაკვირველია კონსერვატორიის სტუდენტებს. მე როგორც ნიჭიერთა წლების ყოფილი მოსწავლე. ცოტა გამხელილი ჯობია. ძალიან მიხარია. მინდა რომ გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს რა ტრადიციებზე დგას ეს სასწავლებელი, რადგანაც
უდიდეს ისტორიის მატარებელი არის სასწაული პედაგოგები ყავთ და დანარჩენი თქვენ გვითხარით. იცით რა, 2024 წელს ჩვენ უკვე 90 წელს ვიზეიმებთ და აი ამ სამიბილო თარიღისთვის საგაზაფხულოდ უკვე განსაკუთრებით მზადებას ვიწყებთ, გვექნება დიდი გალა კონცერტების სერია, აუცილებლად მოგიწევთ. ის ტრადიციები ხო ამაზე საუბარი პრინციპში ყველა ეთერში არის ხოლმე და მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენთვის ის არის რომ ეს არ იყოს სამუზეუმო ექსპონატი, ნიჭიერთა აწლედი და ესე არ არის. ეს არის ცოცხალი შემოქმედებითი ორგანიზაცია, სამუსიკო სკოლა, რომელიც ყოველ წელიწადს საოცარ ნაკადს და ბავშვებს უშვებს, რომლებიც მე აბარებენ სახელმწიფო კონსერვატორიაში, ევროპისა და ამერიკის ძალიან ცნობილ და პრესტიჟულ უნივერსიტეტებში, ხოხშულებში, მთლიანი დაფინანსებები და ყველა მიცის, რომ ჩვენი სკოლიდან, ესე ვთქვათ, გასული ბავშვი მზად არის იმ ყველა პროფესიული გამოწვევისთვის, რომელიც მათ შემდგომ უკვე დახვდებათ მომავალში, იმიტომ რომ თელი რიგი საგნების წყებას გადიან ის არამარტო კამერული მუსიკა, ვოკალისტებთან ურთიერთობა, ასე შემდეგ, ორკესტრი, გუნდი და ეს კონცერტები, რომლებიც ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ და პრაქტიკულად ხანდახან დარბაზები გვიჭირს ხოლმე, იმდენად კარგი ბავშვები არიან. ხო, ეს ჩვენი ის არის, თან ბედნიერება, თან მინუსი, რომ აღარ არის ამდენი საკონცერტო დარბაზი, რომ ყველგან დავუკრათ. მაგრამ მაინც ვცდილობთ, რომ ის ბავშვები, ვინც მომზადებულებიან, რასაკვირად რგული არ დავწყვეტოთ და ყველა გამოდის თბილისის სხვადასხვა საკონცერტო დარბაზში კონცერტები და ძალიან გულად არის. ბავშვებისთვის სამხელა მოტივაცია იყო. დიახ, ბავშვები ისდებიან სცენაზე, თქვენ კარგად მოგიხსენებათ ყველას, რაც არ უნდა კლასში იმეცადინონ მათ სცენაზე, ისდებიან ისენი პროფესიულად. და თქვენი წყალობით რეალურად ქართველი შემსრულებლები მსოფლიო კლასიკური მუსიკის რუკაზე ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვან როლს იჭკავებენ და ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ქართველი შემსრულებლები, რომლებიც საზღვარგარეთ წავიდნენ და უდიდეს წარმატებას მიაღწიეს, სწორედ თქვენ სასწავლებლის დამსახურებით და იმ ცოდნის დამსახურებით, რომელიც თქვენთან წაიღეს. ეხლა მართალი ბრძანდებით, არ შემიძლია არ დაგეკითხოთ. რა საგინო დაგეთქვა? არა, არა. აღარ მოდი, აღარ მოდი. შევამკოთ მართლა ნამდვილად. კი, ნოემბერიც გარდა 3-ისა ასევე არის 27-ში ჩანიშნული და უკვე როგორც ვიცი, არ დეკემბერს. 10 დეკემბერს კონსერვატორიის ცენტრი. აი, ეს თარიღები საუთხან ჩვენს მაყურებელს. დაახლოებით აი ამ პერიოდში ამ ორი წლის მანძილზე გვექნება ჩვენ დაახლოებით 12 კონცერტი, უბრალოდ ველოდები სხვადასხვა საკონცერტო დარბაზებიდან დადასტურებას და აი სამი კონცერტი, რომელიც თქვენ ძანეთ არის ჩანიშნული, გარდა ამისა კიდე გვექნება ძალიან ბევრი აი ეს განსაკუთრებით ემზადებით ამ 90 წლის იუბილესათვის და ამის პარალელურად რასაკვირველია მიდის საგანმანათლებლო პროცესი და საშემსრულებლო პროცესი, ეს ურთიერთ განუყოფელი ნაწილია ჩვენი სამუსიკო სკოლის და ბავშვებს აქვს მთელი რიგი რთული დისციპლინები, რომლებსაც სწავლობენ და გადიან ჩვენ სკოლაში. რომელიც მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია მათი პროფესიული დისციპლინები. შრომობენ ამ სასწავლებლის ბავშვები და ზუსტად ეს ყველაფერი გამოვლილი იცი. მუსიკალურ ნომერს მოусმინოთ. ამ არაჩვეულებრივი ბავშვი. მითხა წარგიდგინოთ ნინი გიორგაძე, ამირან მარიამიძე, რომელიც გახლავთ მანანა ქანდარიას მოსწავლე და დავით კვარაცხელიას მოსწავლე. და ისინი შეგვიცურულებენ პიაცოლას შესანიშნავ კომპოზიციას, ფრაგმენტს კაფედან, ესე ქვია. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა.